გამარჯობა, დღეს 27 მაისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1999 წლის 27 მაისს დაიბადა ამერიკელ-ფრანგი მსახიობი და მოდელი ლილი როუზ დეპი. ის არის ცნობილი მსახიობის ჯონი დეპისა და ფრანგი მომღერლისა და მსახიობის ვანესა პარადის ქალიშვილი. 1987 წლის 27 მაისს დაიბადა კოტ-დივუარელი ყოფილი ფეხბურთელი ჟერვინიო. ის თამაშობდა ისეთ ცნობილ გუნდებში, როგორებიც არის ლილი, არსენალი, რომა და პარმა. 1987 წლის 27 მაისს დაიბადა ავსტრალიელი მსახიობი ბელა ჰიტკოუტი. 1981 წლის 27 მაისს დაიბადა რუმინელი ბალერინა ალინა კოჟოკარუ. ის ითვლება მსოფლიო ბალეტის ერთ-ერთ გამორჩეულ ვარსკვლავად. 1923 წლის 27 მაისს დაიბადა ამერიკელი დიპლომატი და პოლიტიკური მეცნიერების სპეციალისტი ჰენრი კისინჯერი. ის იყო ამერიკის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურა მე-20 საუკუნეში. 1985 წლის 27 მაისს დაიბადა ესპანელი ყოფილი ფეხბურთელი რობერტო სოლდადო. ის თამაშობდა ისეთ ცნობილ გუნდებში, როგორებიც არის მადრიდის რეალი, ვალენსია, ტოტენჰემი და ვილიარეალი. 1992 წლის 27 მაისს დაიბადა კანადელი სპრინტერი აარონ ბრაუნი. მას მოგებული აქვს სამივე სინჯის ოლიმპიური მედალი, მათ შორის ოქროს მედალი მოიპოვა 2024 წლის პარიზის ოლიმპიადაზე. ის ასევე არის მსოფლიოს ჩემპიონი კანადის ნაკრებთან ერთად. 1990 წლის 27 მაისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, მომღერალი და ავტორი კრის კოლფერი. 1967 წლის 27 მაისს დაიბადა ინგლისელი ყოფილი ფეხბურთელი პოლ გასკოინი. ის ითვლება თავისი თაობის ერთ-ერთ ყველაზე ნიჭიერ ნახევარმცველად. პოლ გასკოინი თამაშობდა ისეთ ცნობილ გუნდებში, როგორებიც არის ნიუკასლი, ტოტენჰემი, ლაციო და რეინჯერსი. 1982 წლის 27 მაისს დაიბადა კანადელ-ამერიკელი პროფესიონალი მოჭიდავე ნატალია ნეიდჰარტი. ის ითვლება ერთ-ერთ ყველაზე გამოცდილ და წარმატებულ ქალ მოჭიდავედ WWE ორგანიზაციის ისტორიაში. ის არის გინესის ექვსგზის რეკორდსმენი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.